მე მაგრამ მე ვასებოდა რომ Hornets გიძახდნენ რა Hornet. ქართულად არის ფსიქი ხო? ხო ხო ეს სოთაშოს ნომრების მაგის მაგ რა მანქანაზე. ბზიკ 7 და ბზიკ 100. ხო ან როგორი რაღაცა იცით ეს ჩემი სპორტული ნიკნეიმი არ არის. არა სპორტული ნიკნეიმი დიქცა ეხა თქო ან მაგრამ ეს ჩემი ბავშვობის ზედმკლიჩკა კლიჩკა როგორი კლიჩკა ეხა ესეთი ჩემი ბავშვობის ზედმეტი სახელი რა მეორე სახელი ეს ის კაცი ცხონებული ჩემი მეზობელი იყო დაიღუპა ეხლა ხოთაშულის ამ წელს დაიღუპა რომელმაც ეს სახელი დამარქვა რა სადაც წაბიყვანა რაღაცას ვაკეთებს აღარ მახსოვს და ი კრაზანები იყვნენ რა და კრაზანებს დაუკმენია ხო და მეთქი ვაიმე მიშული ბავშვი ვიყავი თუ მე 5 წელი და ზიკემა დამკმინეს მეთქი და იმის მერე დამარგვა ამ კაცმა და დამერქვა დამერქვა. დაი ზოგმა ჩემი ნამდვილი სახელი სპორტიდან გაიგო ზოგმა თორე მე ყველა მის უნდა ბზიკად. ესე რომ ლევალ მაყაშვილი ეს უკვე მერე სპორტიდან თორე ის არავინ არის და ჩემი სახელი და გვარი ყველა კალიჩკეთის. სიმართლე ოგითხრა მე რო ეს არ ქონდა ნიკნეიმ. მე ალბათ უფრო ეს ლუნეგლია მეძახდა ხოლმე რა თაიგერიაოს. უფრობად ჩემ ზედმეტ სახელს უფრო აი საბა რა თქმა უნდა სხვა რამის დავირქმა მაგალითი მაგალით არ ვიცი უფრო აი ტაიგერი უფრო ისე კონდა ხოლმე რა ბავშვობიდან ვეფხვი ყავსალი რა კარგად ჭხერს ვეფხვი ყავსალი ვეფხვი ყავსალი აი ხო არის რა თქმა უნდა არ წივი ცი ღაწევს აღარ ვიტყვი იმიტომ რომ ჰაბიბი იმაშება მაგ იმას და არ წივი ძალიან ძალიან მომწონდა და ცოტა ზუდადად მე განა იმიტომ რომ მომწონდა აი ცხოველების სიყვარულიდან გამომდინარე გეუნებით არწევი მომწოს იმიტომ რომ ერთ-ერთი ფრინველია რომელიც აი რო შეხედა მარტო რო დგას აი მეფეა უკვე რა აღარ უნდა არწევს უკვე ფრინველი ფრინველი მეფე ლუკტისკა რო შეხედა გიორგის კლიჩკა არის პოდელი